ბატონ ლევან, საღამოშვიდობისა, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი კითხვა იქნება შემდეგი. თქვენ როგორც საქართველოს მოქალაქეს რა შთაბეჭდილება გჩებათ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე, რა ფაზაშია ახლა ჩვენი სახელმწიფო და რა ტიპის ისტორიაში რა ტიპის ფურცლებს წერთ ჩვენთან მიმდინარე სოციალური თუ პოლიტიკური ასევე ეკონომიკური მოვლენებით? დიდი მადლობა მოწვევისთვის. უპირველეს ყოვლისა, მინდა შეუერთდეთ ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს წუხილით და გლოვით აღნიშნავს საქართველოს ძალადობრივ ინკორპორაციას საბჭოთა იმპერიაში და ასევე ძალიან მწუხარე, რომ მთავრობას ეშლება ეს თარიღი. და ალბათ ეს რაღაცნაირად სიმბოლურიც არის აი მდგომარეობის აღწერისთვის, რომელშიც ჩვენ დღეს ვიმყოფებით. ახლა უშუალოდ თქვენ კითხვას რაც შეეხება, რა ფაზაში ვართ, მე მგონი ჩვენ მივექანებით ქვემოთ და ვცდილობთ მუხრუჭები ავამუშაოთ, ოღონდ რაღაცა მუხრუჭები არ მუშაობს და რაღაც არაორდინალურ გადაწყვეტებს ვეძებთ და სასწაულს ველოდებით, იმიტომ რომ გაუაზრებელი ნაბიჯები, რომლებიც მიმართულია ზიზღის დათესვისკენ, ძალადობისკენ, პოლიტიკური ნიშნით კანონის გამოყენებისკენ, ესკალაციისკენ, ოპონენტების რაღაცნაირად აი ტრებად გამოცხადებისკენ, ეს ყველაფერი ქვეყნის ინტერესებში, ეროვნულ ინტერესებში არ არის და აი ამ ხელსაფრთხეების წინაშე მდგომ სახელმწიფოშიც კი ჩვენ ვერ ვიცლით იმისათვის, რომ ისეთ საკითხებზე მაინც ვიმსჯელოთ, რომლებიც ჩვენი პირდაპირი გაგებით გადარჩენისთვის არის აუცილებელი. აი საქართველო ალბათ სულ რამდენიმე სახელმწიფო დარჩა, რომელსაც ვაქცინა არ დაუწყია და მათ შორის ერთ-ერთი ჩვენ ვართ და იმის ვაგრეთ, რომ ამაზე მსჯელობდეთ, დავდევთ ოპონენტებს ერთმანეთ შორის, თესავთ ზიზღს და აი ახოსანაიაზე თავდასხმას, ამის ნიმუშია, ხო? სიტყვებს მნიშვნელობა აქვს. და აი ამას რო ვერ ხვდება, ძალიან ბევრი ქართველი პოლიტიკოსი ძალიან სამწუხაროა, რომ ქვეყანას მივაქანებ უსკრულისკენ, აი ამ გაღატაკებულ, დაბეჭავებულ სახელმწიფოს და თან რაღაცა ტარს უკრავ და ვაფიქრებ, სწორად ვიქცევით. და დიახ, ბატონ ლევან, როგორც აღნიშნეთ, კონკრეტულად ვაქცინასთან დაკავშირებით ძალიან დიდია წუხილი მოლოდინი და ისევ გადაიდო გარკვეული თარიღით. გასული დღეების განმავლობაში მოვლენები ძალიან სწრაფად იცვლებოდა, გულისხმობ პოლიტიკურ წრეში მიმდინარე მოვლენებს. მაგალითად, გიორგი გახარიამ დატოვა პოსტი, შემდეგ უკვე ღარიბაშვილი მთავრობა დაამტკიცა პარლამენტმა და მნიშვნელოვანია ასევე შევაფასოთ, ირაკლი ღარიბაშვილი უკვე იყო გასული წლების განმავლობაში საქართველოს პრემიერ-მინისტრი, როგორი გამოცდილება აქვს? პირველი განცხადება რაც გააკეთა იყო ის, რომ წესრიგს აღადგენდა და საინტერესოა ღარიბაშვილის მხრიდან წესრიგის რაობის გაგება როგორია და რას უნდა მოველოდოთ, როგორ შეიძლება განვითარდეს ქვეყანაში არსებული რეალობა და მოვლენები? ღარიბაშვილს როგორ ესმის წესრიგი, ეს ალბათ მას უნდა კითხოთ. მე მგონია, რომ მისთვის ეს ნიშნავდა, რომ მელიას დავიჭერთ და აი ამ მელიას დაჭერა იყო მისთვის წესრიგთან ასოცირებული ამბავი ნათელიას. რაც შეეხება მის შეფასებას, მე რომ არ ვიყო სუბიექტური, ჩვენ ხო და ნებისმიერი მთავრობა უნდა შევაფასოთ იმ საქმით, რომელიც ჩანს ხოლმე ქვეყანაში, ხო? რა ვიცი, ნახოთ ეკონომიკური მაჩვენებლები, უმშევრობის შემცირების თუ ზრდის მაჩვენებლები, სიღატაკის მაჩვენებლები, ქვეყნის დემოკრატიის მაჩვენებლები და ჩვენ ნახავთ, რომ ქვეყანა წლიდან წლამდე მიდის უკან. არ შემცირდა სიღარიბე, არ შემცირდა უმშევრობა, ეკონომიკა ვერ იზრდება, გასაგებია COVID-ი, მაგრამ მანამდეც ვერ გამოირჩეოდა მაინც და მაინც ბრწყინვალე წარმატებებით. ასე რომ ასე, ხო? ბატონ ლევან, სანამ თქვენ შემოგვეწეროთ, ჩვენ ასევე ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა საერთაშორისო გამოხმაურება ჰქონდა ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს, ხო? და ბევრმა სხვადასხვანაირად შეაფასა, ძირითადი გზავნილი მაინც ის იყო ამ შემთხვევაში, რომ ეს დემოკრატიზაციისკენ წინ გადადგმული ნაბიჯი ნამდვილად არ იყო. თქვენი გადმოსახედიდან იქონიებს თუ არა ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე სწორედ აღნიშნული პროცესები ჩვენს პარტნიორებზე, მათთან ურთიერთობაზე, ზოგადად ჩვენს ქვეყნის როგორც იმიჯზე ეს ყველაფერი და სამომავლო პერსპექტივაში როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები? ჩვენი ქვეყნის იმიჯი სამწუხაროდ ძალიან დიდი ხანია დაზიანებულია საერთაშორისო მასშტაბით. ხა ჩვენ ნუ გვეგონება, რომ აი მარტო ამ შემთხვევას მოყვა. ამ შემთხვევას რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული გამოძახილი ექნება.
მე არ გონია რომ ხვალვე კონგრესი ამერიკის ან ევროკავშირის მინისტრები შეიკრიბონ და რაღაცა სანქციები გამოაცხადონ რაღაცა ასეთი საკმაოდ რთული და დროში გაწერილი პროცესი არის მაგრამ ის რომ საქართველოს მთავრობისთვის სამწუხაროდ ამოსავალი წერტილი დემოკრატია და შერიგება არ არის ეს ნათელი გახდა და ამას ექნება ზეგავლენა და ალბათ სამწუხარო ზეგავლენა რომელიც ექნება ამას მთლიანად საზოგადოებაზე ეს არის ის რომ საქართველო ტრანსატლანტიკურ დღისწესრიგში, ევროკავშირის დღისწესრიგში განსაკუთრებით, რომელიც ისედაც ცდილობს ნაკლები პრობლემები აიკიდოს მათ შორის თქვა რუსეთთან მიმართებაში, ხო? სადღაც კიდე უფრო ქვევით ჩაცოცნება და მით უმეტეს ხა ისეთ რა არის ის რომ ისინი არიან ჩვენი მეგობრები და მხარდამჭერები ასევე დიდწილად იყო ყოველთვის დამოკიდებული იმაზე რომ საქართველო იყო ნათელი მაგალითი იმისა რომ აი ამ რეგიონში ამ ხარეში ნორმალური ქვეყნის მოწყობა შეიძლება. კი ხალხი წვალობს, მაგრამ მაინც ცდილობენ. ცდილობენ დემოკრატიული რეფორმის გატარებას, ცდილობენ ანტიკორუფციული რეფორმის გატარებას, ცდილობენ მართლობის გაუმჯობესებას. აი ხა მე მინდა რომ აი თქვენს რო კითხვით დაგიბრუნოთ, რას ცდილობს დღევანდელი საქართველო? არაფერს. დღევანდელი საქართველო ცდილობს გაძღეს ერთმანეთის ჭამაზე, იმიტომ რომ სხვა მეტი როგორ ჩანს პოლიტიკოსებს არაფერი აღარ დარჩენიათ. ბატონო ლევან, არაფერს აღარ ესწრაფვის რა გარდა იმისა, რომ რაღაცა ჯგუფმა გაანადგუროს მეორე ჯგუფი და ასე შემდეგ. აი ეს გახდა ჩვენი ეროვნული დღისწესრიგი დღეს და აი ოკუპაციიდან 100 წლის შემდეგაც კი ვერ ხვდებით რამ ხელა ანტრები და რამ ხელა გამოწვევების წინაშე გავარ და 20 პოლიტიკოსმა ლამის ჩაიყოლოს ქვეყანა უკვე უფსკოლში და ლამის კერა ალბათ ჩაიყოლოთ. ახლა სკერზე რო დავეცემით ზამწარეთ, ალბათ მერე მივხვდებით, მაგრამ მერე ძალიან გვიანი იქნება. დიახ, ბატონი ლევან, ბოლო კითხვით გადმოვალთ თქვენთან, როგორ შეაფასებთ, ასე ვთქვათ, ოპოზიციის ქმედებებს და ასევე საინტერესოა, რა არის საჭირო იმისთვის, რომ დემოკრატიულ სივრცეში შევინარჩუნოთ ადგილი, იმიჯი უკვე შელახულია, თქვენ აღნიშნეთ, როგორ შეიძლება ერთგვარად დავიბრუნოთ იმიჯი, ან თუ კი არის შესაძლებელი და რა ხერხებით, რა გზებით არის ამის უზრუნველყოფა ვთქვათ მიღწევადი. ამისათვის არის ერთადერთი გზა ახლა დარჩენილი, ეს არის ბგვალი მაგიდის გარშემო დასხდომა, როგორც ოპოზიციის, ასევე თავრობის და შერიგება. აი ის რომ ჩვენ კოჰაბიტაცია, თანამშრომლობა და მეგობრობა ვაქციეთ სალანდ ზღავს სიტყვათ ამ სეპამ ქვეყანაში, ეს არის ძალიან ძალიან სამწუხარო რამე რა. ეს არის ერთადერთი გზა ოპოზიციის მხრიდანაც იმის ჩვენება რომ ის რეალურად არის მზად რაღაც საკითხებზე კომპრომისისთვის და თუ კი მეორე მხარე რაღაცას დათმობს ეს არც ერთმა მხარემ არ უნდა გამოაცხადოს თავის გამარჯვებას და იმის დამარცხებას ჩვენ უნდა გავიგოთ აი პოლიტიკოსებსაც მიმართავ ამა თუ იმ პარტიის მხარდამჭერებსაც მიმართავ და ყველას ჩვენ უნდა გავიგოთ რომ დათმობა შეთანხმება კონსენსუსი ეს კი არ არის რაღაცა სირცხვილი, სისუსტე, წაგება, ან რაღაც ეგეთი. პირიქით, ეს არის ძლიერების მაჩვენებელი, ეს არის იმის მაჩვენებელი, რომ ხალხო შეგნება გვაქვს, მოქალაქეების შეგნება გვაქვს ამ თავში, მაგითო გვაბია, რომ გვაქვს შეგნება და შეგვიძლია საერთო პრობლემები, რომ არის ამის გამო ჩვენი რაღაცეები უკან გადავწიოთ, ხელი ხელს ჩავჭიდოთ, რომ აი ამ ჭაობიდან ამოვიდეთ და საერთოდ ეს ქვეყანა არ განადგურდეს. ეხა ჩვენ თუ გონია რომ აი ამ ჩამოშლილი მართლობის პირობებში, როდესაც რას როდის დაკეტავენ, რის მიხედვით, რა როდის ჩავ, არაფერი რო არ ვიცი. ხელით როყლიან რუსთაველის გამძირზე ტექნიკურ მარილს. აი ამ პირობებში ჩვენ თუ გონია რომ ჩვენი მტრები შედან და გველოდებიან აბა საქართველო ფეხზე როგორ დადგება და მე რაღაც ქნათო ძალიან ვწდებით. დიახ, ბატონები და ბედნიერები გვიყურებენ დღეს რუსები. დიახ, დაკეტავენ რომ მათი მეთოდები მუშაობს საქართველოში. როდიში, მათი მეთოდი რა არის? დაყავი და ამ ადამიანებს ეს ადამიანები აჩუქუბე ერთმანეთას. შეუნთეთ ცეცხლი დააბნიე, დეზორიენტაცია მოახდინე და ჩვენ თუ გონია რომ აქ ეხლა პერი ძალიან არ ხარობს, ყველაფერი ამის ყურებით, ძალიან ცნები და აბა იქნება მიუყვდეთ რა. დიახ, ბატონო ლევან, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, რომ მოახერხეთ და იყავით ჩვენთან ერთად. ლევან ცუცქირიძე, აღმოსავლეთ ევროპის მრავალპარტიული დემოკრატიის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი გადაცემაში.